ჩემპიონთა ლიგის მფლობელი და მსოფლიო ჩემპიონატის ფინალისტი. საქართველოს ნაკრებს უკვე 3 მატჩია ახალი მწვრთნელი ხმს. უდიდესი გამოცდილების მქონე ადამიანი, რომელიც 9 წელი თამაშობდა მიუნხენის ბაიერნში და ასევე მუშაობდა კარლო ანჩელოტის თანაშემწედ. Და მაინც, ვინ არის უილი სანიოლი? Ეს არის დღის შეკითხვა მსოფლიო ფეხბურთზე. Hi everyone, I'm Willy Sagnol. With hard work, discipline and willingness, I'm sure we are going to write together a great chapter of the Georgian football history. Thank you. ჩვენ ერთად დავწერთ ახალ ფურცელს ქართული ფეხბურთის ისტორიაში. Სწორედ ამ სიტყვებით მიმართა ვილი სანიოლმა პირველად ქართულ გულში მატკივარს. Ეს იმედი კი ნამდვილად გჭირდება, მით უმეტეს მას შემდეგ, რაც მძიმე 2020 წელი გორან პანდევის მსუბუქმა დარტყმამ კიდევ უფრო დაამძიმა. Willy Sagnol რიგით მერვე უცხოელი სპეციალისტია, რომელიც საქართველოს ეროვნულ გუნდს უხელმძღვანელებს, ხოლო მეორე ფრანგი ალენ ჟირესის შემდეგ. 44 წლის სპეციალისტი საფეხბურთო საქმიანობას 3 წლიანი პაუზის შემდეგ დაუბრუნდა. მისი წასვლის მიზეზი შვილის ავადმყოფობა იყო, რომელიც ჩარშან უკვე გამოჯამრთელდა. Საქართველოს ფეხბურთის ფედერაციამ სანიოლთან 2 წლიანი კონტრაქტი გააფორმა. ლევან კობიაშვილმა კი სანიოლის მიზნად მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევ ჯგუფში მინიმუმ მესამე ადგილის დაკავება დაუსახა. ისე კი კობიაშვილი და სანიოლი ერთმანეთს კარგად იცნობენ, რა თქმა უნდა გერმანიის ბუნდესლიგიდან. ვილი სანიოლი 9 წელი თამაშობდა ბაიერნში, ხოლო კობიაშვილი 7 წელი შალკეში. წარსულში ერთმანეთის მეტოქეები ახლა უკვე საერთო საქმისთვის გაერთიანდნენ. I remember about your president, Kobayashvili. It's nice, it's great 10, 12, 15 years later to meet again and to collaborate together after we play against each other. სამწვრთნელო ასპარეზზე ფეხის ასადგმელად ვილი სანიოლმა სულ პირველად საფრანგეთის 21 წლამდელებს მიაშურა. მაშინ იმ გუნდში მომავალი ვარსკვლავები ირიცხებოდნენ, მაგალითად მარსიალი, ლუკა დინი, კომანი, რაბიო, მენდი, ზუმა და სხვები. სანიოლის ახალგაზრდულმა 8 თამაში ჩაატარა, ისე რომ არც ერთი არ წაუგია და ჯამში 23 გოლი გაიტანა. შემდეგ ეს პიჭები გაიზარდნენ და კი იცით დღეს რა გუნდებში თამაშობენ. ახალგაზრდებთან მუშაობამ სანიოლის დიდი გამოცდილება შესძინა. Je dirais que le passage oui de un an avec les espoirs me sert aujourd'hui. Me sert aujourd'hui dans l'approche, notamment comment interpréter leur approche qu'ils ont du football de haut niveau. Mais du coup, ils sont plus impatients. Donc ils acceptent un petit peu moins le temps, ils acceptent un petit peu moins la critique. Parce qu'ils sont vraiment dans une démarche, ils sont pros dans leur tête très rapidement, sans en avoir forcément la structure. Mentale ou familiale ou éducative ou socio-éducative autour. როგორც ხედავთ, სანიოლი თავისი ფეხბურთელებისგან საკმაოდ მომთხოვნია. ეს კი საქართველოს ნაკრებს ძალიან სჭირდება. სწორედ ამას გაუსვა ხაზი ვლადიმერ ვაისმა წასვლამდე ბოლო პრესკონფერენციაზე. დისციპლინის პრობლემას. ამის შემდეგ დაიწყო საკლუბო კარიერა, სადაც პირველი სეზონი წარმატებული გამოვიდა ბორდოში და ჩემპიონატი მე-6 ადგილზე დაასრულა. სანიოლმა ბორდო ევროპა ლიგაზეც გაიყვანა, თუმცა შემდეგ საქმეები ცუდად წავიდა. სანიოლი მართლაც რომ არის შეტევითი ფეხბურთის მოყვარული პიროვნება. Და ამან ეს სადისწავლა თუ არა? რა თქმა უნდა მიუნხენის ბაიერნში. დიახ, ვილი სანიოლი ნამდვილად არის მებრძოლი ხასიათის და შეტევითი ფეხბურთის მოყვარული პიროვნება. სხვანაირად შეუძლებელია ბაიერნში 9 წელი გაატარო. ასე უყვარს გოლები, მაგრამ არ მოსწონს, როცა ამას ძირითადად მხოლოდ ერთი ფეხბურთელი აკეთებს და მთელი გუნდი მის გარშემო აწყობილი. არა, ის გუნდური ფეხბურთის მიმდევარია, სადაც თითოეული მოთამაშე თავსთანაბრად დაფასებულად და თანაბრად მნიშვნელოვნად გრძნობს. ეს მან ოტმარ ჰიცბოლდისგან ისწავლა, მისი ერთ-ერთი საყვარელი მწვრთნელისგან. Forcément, mon parcours en Allemagne fait que on essaye d'être relativement porté vers l'avant. Parce que si demain vous marquez 15 buts en 8 matchs, mais que c'est un attaquant qui en a mis 10, bah le danger vient essentiellement de cet attaquant-là. Bordeaux-დან გაშვებიდან ერთი წლის შემდეგ ვილი სანიოლი მიუნხენში დაბრუნდა. ამჯერად სამწვრთნელო შტაბში, სადაც არც მეტი არც ნაკლები კარლო ანჩელოტის თანაშემწე გახდა.
თუმცა ეს თანამშრომლობა მხოლოდ რამდენიმე თვეს გაგრძელდა. Ancelotti's Bayern-მა ახალი სეზონი ცუდა დაიწყო, რასაც იტალიელის გათავისუფლება და ვილი სანიოლის დროებით მწვრთნელად დანიშნა მოყვა. ერთ კვირაში სანიოლი იუფ ჰაინკესმა შეცვალა. Aber das Herz schlägt immer noch für den FC Bayern auch. Ja, 100%, ja. Okay, Sanioli's გული მართლაც რომ ბაიერნისთვის წერდა, თუმცა საბოლოოდ საყვარელი კლუბი იმედგაცრუებულმა დატოვა. Bayern შირთული სიტუაცია დადგა, მიჭის გახსენება თუ როგორ წარიმართა მოვლენები. ეს ის ბაიერნი აღარიყო, რომელსაც ვიცნობდე. Ახლა კი როგორ იყო სანიოლი ფეხბურთელობის დროს? ჯერჯერობით უფრო წარმატებული. მიუხედავთან ერთად სანიოლი 5-ჯერ გახდა ბუნდესლიგის ჩემპიონი, 4-ჯერ მოიგო გერმანიის თასი და რაც მთავარია, ერთი ჩემპიონთა ლიგაც. საფრანგეთის ნაკრებში მოხვედრა იოლი არ ყოფილა. Arjuna Mtsvelis pozitsia mqarade kava Lilian Thuram's. Kholo 2004-shi rotsa ukve Marcel Desailly nakrebidan tsavida Thurama datsvis tsentrshi gadmoitsia. Shesabamisat gatavisukda adgili Sanioli-stvis. 2006 წლის მსოფლიო ჩემპიონატზე სანიოლი საფრანგეთის ნაკრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წევრი იყო. ფინალისკენ მიმავალ გზაზე მან 7-ვე შეხვედრაში თამაში სასტარტოდან დაიწყო. და სხვადასხვა ფინალში ბოლო პენალტის ფრანგების მხრიდან სწორედ სანიოლმა დაარტყა. Შემდეგ იყო კროსო სტარტმა და იტალიელების ზეიმი. ამ ფინალის შემდეგ სანიოლი ზინედინ ზიდანთან ნაჩხუბარი იყო და ორი წელი საერთოდ არ ელაპარაკებოდა. ის თვლიდა, რომ საფრანგეთის ფინალში მარცხი თავიდან ბოლომდე ზიდანის ბრალი იყო. თუმცა 2008 წელს, როცა ვილის ქორწილი ჰქონდა, თავისი მომავალი მეუღლის თხოვნით ზიდანი ქორწილში დაპატიჟა. საბოლოოდ ყველაფერი დალაგდა და მათი ურთიერთობაც აღდგა. მოკლედ ვილი სანიოლი თავის დროზე მსოფლიო ჩემპიონი ვერ გახდა, მაგრამ ვინ იცის, იქნებ გახდა სიმწვრთნელი, რომელიც ნაკრებს მსოფლიოზე გაიყვანს. მიაღწევს თუ არა ვილი სანიოლი წარმატებას საქართველოს ნაკრებთან ერთად? აგვიზიარეთ თქვენი აზრი კომენტარებში. ეს მსოფლიო ფეხბურთი.